ვენეციის კომისიის ეს რეკომენდაცია გადასახედია თავად ვენეციის კომისიის მიერ და საზოგადოებისათვის მეტი ინფორმაცია მისაწოდებელი. ვინაიდან ჩვენ კონცენტრაციას ვაკეთებთ ფაქტზე, რომ ვენეციის კომისია იძლევა შენიშნას. ამიტომ შინაარსში არავინ ცდილობს შევიდეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავძლევთ ვეტოს და კანონი მიღებულ იქნება, მეტიმეტად რომ ეგე ყველა სტანდარტს შეესაბამება. სამართლებრივი არგუმენტაცია ვერ მოვისმინეთ, კი არა, არ არის სამართლებრივი არგუმენტაცია. იქ წერია, რომ არის დაჩქარებად განხილული, მაშინ როდესაც ყველა მიცის, რომ მარტის თვიდან ამ თემაზე მიდის კონსულტაციები. სამწუხაროა, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციაც, რომელსაც რეკომენდაციასაც ვერ უწოდებთ, არანაირ რაიმე შენიშვნას არსებით საერთოდ არ ითვალისწინებს.